მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო. ერთი კვირის პროგნოზზე. ნახოთ, მოკლედ დღევანდელ დღეზე და უფრო მეტი მთელ კვირაზე. Ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც აინტერესებს თუ როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში. Მოკლედ, რა თქმა უნდა, ზოგადად, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. Ვისაც გაინტერესებთ უფრო კონკრეტულად, კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხები, მაშინ პერსონალურად აროს გაშლა დაგჭირდებათ. Ამისთვის ეს მე ვიქნები თუ სხვა, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ. Მოკლედ, ესე იგი, ტაროს საჯარო გაშლა მთელ კვირაზე. Ზოგადი მიმოხილვა. Ნახოთ, როგორ ხედავს მთელ კვირას. Დღეს არის ორშაბათი დღე, ორშაბათი დღე და ორშაბათი დღის გადასახედიდან მთელი კვირა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Agrete გამოიწერეთ taros arhi, romi ot sulupleviani გამომწერები და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი taros საჯარო გაშლები, ჩემო კარგებო. Აქვე მინდა ყველას მადლობა მოგახსენოთ, ვინც მიყურებთ, ვინც ხართ ჩემი ერთგული გამომწერები, ერთგული მაყურებლები და ერთგული მსმენელები. Დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ყველას თქვენ. Ნახოთ ახლა, როგორ ხედავს ზოგადად მთელ კვირას ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორ ხედავს, შევხედოთ აბა. Თქვენს თვალწინ მოხდა დასტის აჩეხვა და თქვენს თვალწინ ხდება არკანების ამოღება, რომ მერე არ ქონდეთ აი ესეთი რაღაც ეჭვები, რომ აი ტაროლოგმა დაალაგა არკანები და ასე შემდეგ. Ესე იგი, აქ ესეთი სიტუაცია ნახეთ. Თავდება ის რაღაცა სიტუაცია, რომელიც კოშმარად მოგევლინათ თქვენ. Შეიძლება ეს იყოს კონკრეტული პიროვნება, ან შეიძლება იმყოფებოდეთ რაღაცა სიტუაციაში, რომელიც მთავრდება. Შეიძლება ეს სიტუაცია ეხებოდეს ჯანმრთელობის თემას, შეიძლება ეს ეხებოდეს ფინანსურ თემას, შეიძლება შეყვარებულთან დაძაბულ სიტუაციას ეხებოდეს. Მოკლედ, მთავრდება ეს სიტუაცია, ჩემო კარგებო. Და იცით, რის ხარჯზე მთავრდება? Სიტუაცია, რომელიც თქვენთვის აღმოჩნდა მძიმე და გამოუვალი, ნუ რაღაცა ძვრები მოხდება, რაღაცა თითქოს განსაცდელი გაწმინდავს აი ამ სივრცეს, აი ამ გზას. განსაცდელი, როგორც ვიცით, ჩვენ წმინდავს კარმისაგან, ხო? ბედის ხას, ჩვენს კარმულ ველს, განსაცდელები, სულიერი ტკივილები. აი ნახეთ, რაღაცა ტკივილამდე მისული რაღაც სიტუაცია, რომელიც ხდება ძალიან დროულად და ასე ვთქვათ, აი ეს მოლოდინი, როცა თქვენ ელოდებოდით, რომ აი როდის დამთავრდება სიტუაცია, როდის გამოინათებს და აი ეხლა გამოინათებს. ეს კვირა იქნება თქვენთვის გადამწყვეტი. აი ამოვიდა ცისკრის ვარსკვლავი და სამყაროდან შეწევნა. სამყარო გეხმარებათ ამ სიტუაციაში უმაღლეს დონეზე. შემდეგ ვაგრძელებ ახლა. ვაგრძელებ, ესე იგი, ეს ზოგადად როგორ ხედავს, ესე იგი, ამ კვირას. რეზიუმეს სახით, ესე იგი, კვირას ზოგადად ხედავს ასეთნაირად, რომ თქვენ თავს აღწევთ აი ამ რაღაცა გამოუვალ სიტუაციას. ვისი დახმარებით? სამყაროს დახმარებით. ნახოთ ახლა, შემდეგ განვაგრძოთ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ხელმეორედ დაბადების ტოლფასი იქნება რაღაც აი ეს ამბავი, ეს გამონათება და აი ამოისუნთქავთ შვებით. ნახოთ ახლა შემდეგ რას ეხება ეს, მაინტერესებს ერთი, ზოგადად რას ეხება ახლა ეს სიტუაცია. თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი აქტივობა ჩანს, თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, კი ბატონო.
თქვენ სვალ წინ ვიღებ არგანებს, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული სასამართლო საკითხებთან, ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული უბრალოდ რომ ძალიან სამართლიანად ხდება აი ეს სიტუაცია უკვე თქვენ ცხოვრებაში რაც ხდება. ხელში იჭერთ მონეტებს. Გამარჯვებული გამოდიხართ ფინანსური სიტუაციიდან. Ფინანსურად გამარჯვებული გამოდიხართ და ნახოთ ამ დროს როგორ ჩანს თქვენი პირადი საკითხები თუ არის ასეთი რამე თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ პირადი საკითხები. სხვადასხვა თქვენი აქტივობა ჩანს აქ. თქვენი აქტივობის გარეშე არაფერი არ მოხდება. თქვენი აქტივობა ჩანს აქ, თქვენი ჩართულობა ჩანს და მთელი თქვენი მონდომება ჩანს, რომ აი ეს კვირა იყოს გადამწყვეტი და ბოლოს ამ კვირას გამონათდეს აი ამ სიტუაციაში, რაზედაც გეფიქრებოდათ აქამდე. აი ნახეთ კოშმარული სიზმარი დასრულდება გენაცვალე ამ კვირაში. დასრულდება ეს ამბავი და მხოლოდ გაგახსენდებათ ხოლმე და იტყვით რომ რა კარგია რომ დასრულდა ეს ამბავი. კარგით, ნახოთ აბა შემდეგ. რას მოგიტანთ ახალი პერიოდი, რომელიც სავარაუდოდ დაიწყება ამ კვირის ბოლოდან. Ახალი პერიოდი. Ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი, ახალი პერიოდი, ნახოთ. გაცნობიერება ხდება თქვენს მიერ ამ სიტუაციების, რაც ხდება და რაც მოხდება ამ კვირაში. გააცნობიერებთ, გადააფასებთ, შეიცნობთ საკუთარ თავს და იცით როგორი გამარჯვებული გამოხვალთ, იცით როგორი გაძლიერებული გამოხვალთ. აქ ჩანს, უნდა გაჩვენოთ, იმპერატორი ქალი და იმპერატორი კაცი, ერთმანეთის გვერდით. შეიძლება ახლა ეს გაშლა იყოს როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის. ორივეს გეხებათ. Ორივეს გეხებათ, აი ეს. Როგორც მამაკაცი, ასევე ქალბატონები ამ კვირას გამოდიხართ გამარჯვებული რაღაცა სიტუაციაში. Თავდება კოშმარული სიტუაცია, თქვენი თავს აღწევთ რაღაც კოშმარულ სიტუაციას. რაღაც გამოუვალი სიტუაციიდან და იწყება გამონათება თქვენს ცხოვრებაში. Როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ხედავთ როგორი ლამაზია, ლამაზი დასტა ძალიან. Biovelis ფერებში, biovelis შვით ფერშია, ხო იცით, ცისარტყელას ფერებში. ხო და აი ესეთ ფერებშია ეს დასტაც. აი ესეთ, ნახეთ, როგორ ირეკლავს და გადადის ფერებში, აი ესე, ჰოლოგრამის ფერებში. Შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს ცვლილებების პერიოდი, ვნახოთ. Ავიღოთ, მოდით ეს. Ისე მე მინდა რომ ამას გადავუღო ფოტო. Ერთი წამით მომიტბინეთ. აი ესე. ერთი წამით სწორად გადავ და ამ ფოტოს დავურთავ ვიდეოს. როგორც ფონი, აი ესე. რომ ერთგვარი პროგრამა იყოს თქვენთვის. ეს კარგი ფოტო იყოს. ხო, შემდეგ ეხლა ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს რას მოგიტანთ ეს ახალი ცვლილებები თქვენ. ახალი ცვლილებები რომ გამოდიხართ ესე იგი ამ კოშმარული სიტუაციიდან და დგება თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი, გამონათების პერიოდი, რომ უკვე გაიღიმებთ სიტუაცია, გაძლევთ საშუალებას რომ უბრალოდ გაიღიმოთ და კარკასიაზე დადგეთ, ხო? ამ ისუნთქოთ შვებით. აბა ვნახოთ ახლა რას მოგიტანთ ეს ახალი პერიოდი, ეს შვება, ეს იმედიანი პერიოდი, რას მოგიტანთ, ნახოთ. კი ბატონო, რაღაცა სიახლეების პერიოდი, გლობალური განახლების პერიოდი, გლობალური. სამიანის კვერთხებთან ერთად ამოხვედით. უნიკალური არკანები ამოდის. გლობალური გასუფთავების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში. დიდი გამარჯვების პერიოდი. ამასაც მინდა გადავუღო ამ ფოტოს. ესა უბრალოდ ამ პროგრამას. თქვენთვის.
აი ესე. აი ესე. ეს არის ერთგვარი პროგრამა, ნახეთ, რომელიც გამოგადგება თქვენ. შეგიძლიათ თქვენ დასკრინოთ. Ai, ese გამოიყურება, ეს სიტუაცია სამიანის კვერთხებთან დგეხართ, ეს არის წარმატების გზაზე შემდგარი ადამიანი. Აქ ჩანს კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალი და ტრიუმფალური სვლა. Გამარჯვებული გამოდიხართ თქვენ ამ დამდგუნველი სიტუაციიდან, რომელიც ჰქონდათ წარსულში და ნაწილობრივ აწყოშიც არის გადმოსული. Ესე იგი, ამ კვირაში ეს კვირა იქნება თქვენთვის გადამწყვეტი. Da, ნაწილობრივ ოშაბათიდან დაიწყება აი ამაზე უკვე საუბარი მინიშნები თქვენ უკვე მიხვდებით რომ მთელი კვირა იქნება უკვე გამონათების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში აი ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლის პერიოდი იქნება მთელი კვირა და კვირის ბოლოს უკვე აი სავარაუდოდ უნდა იყოს აი ესეთი სიტუაცია დაავადებული Didi madloba rom miqurat, didi madloba rom misminet, gamoxadet tkveni madlireba videos komot da like titulit tkveni like-i aris umnishnulvansi pirveli rikshi tkventvis, rotsa aseti kargi informatsia modis, anu tkven gamoxadat tkven madlobas am informatsiis sapasukhot, informatsias romelsats gatsvdit taro. Chemtvis aris zalyan mishnulvani tkveni like-ebi, rogorc samotivatsiot rom qovel dghiurat ai ase gavshalo, sruliat usasqidlo tkventvis sajarot taro. სხვადასხვა თემებზე. ნახეთ. აი ესეთი არკანი ტრიუმფალური სვლა. ესეც ჩანდა იმ პროგრამაში. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Დავთქვათ რომ საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Telegram-ში, Skype-ში, Messenger-ში შეგიძლიათ დამირეკოთ რომელი აპლიკაციაც გაწყობთ ინტერნეტი გვიწყობს ხელს რომ აი ესე კომფორტულად ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით ჩაუსხდეთ და ვისაუბროთ ტაროს თან თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მიყურეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული და მშვიდობიანი მთელი კვირა ქონოდეთ. მშვიდობიანი და წარმატებული და ამხდარიღოს აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდა რაღაც ცოტა ხნის წინ, ტაროსაგან. ღვთის მფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.